სამ ვიდეო დაიწყავი, მინდა გითხრათ, რომ მაქვს ჩემი Discord ჯგუფი, სადაც ვთამაშობთ ბევრ თამაშებს, ასევე CS:GO, Face-ით და თუ მინდათ ჩემთან ერთად თამაში, უეჭველი შემოდით, full Discord-ში ვზივარ მე. და კიდე აუცილებლად დაწერეთ რამე კომენტარი, თუ გინდათ რომ შემდეგ ვიდეოში მოხვდეთ, თუ მოხდება 3 კომენტარი. რენდომულად ავარჩევ. წარმატებები ყველას. ვიდეო! გავარჯოთ და გიბრუნდით. შემდეგი ვიდეო დაიცა ინადამები. დაგიბრუნდით შემდეგი ვიდეოთი Minecraft survival-ის ისევ ნიკასთან ერთად მესალმე. როგორ გნახულობთ ხალხო? დავუკომენტარეთ რა ერთი რამე დავუკომენტარეთ გულმა გაუხაროს ერთ. მოიც მოკლედ ხალხო. ამ ვიდეოში უნდა წავიდეთ ნეზერში და მოკლედ ვიზერები რა ბიკონი გვინდა უეჭველი. ბიკონა. ანუ ვიზერი უნდა მოკლედ, ვიზერები უნდა მოკლედ ხო, მაგრამ ერო ვიზერ სკელეტონები უნდა მოკლედ და მე 1-2 ვიზერი რა. კიდე ვაფშე ბიჭო მომისვინე ვიზერ სკელეტონები თავი ავგროთ 6 ცალი და ორივე ერთად გავაჩინოთ კიდე ხო და ისა golden apple მინდა მემოჩინო აუ ნიკა გადმოდი აბასახში რა მოხდა ბიჭო აუ ყველაფერი გადასახში ერთ წუთი რა მენძრო მოკურე ვიზერ სკელეტონები არის ოხ რა ხდება ბიჭო აქ ის რა იქნა ვიზერ სკელეტონი ხო მართლა ხალხო ის ქონდა ერთი ვიზერ სკელეტონის თავი ქონდა სახში მაგრამ ვეღარ პოულობთ რა არა უშავს 6 საათს ავაგროვებთ ეხა უცებ და გავაჩენთ მე გავაჩენთ მე რა ავე წამოიქით იქით სადაა აკე წამ შე უკან ზაროვა ები მა ალია აი დაწყნარდი crossbow როგორ არა გვაქვს დააგდო ბრატ მართლა ხო მოვიდა კი დაგდო აუ ამარტი შეჭამ ბიჭო თუ დააგდებს მასკე მე მომეცი უთხარი ხალხს რამე წინა ვიდეო რამდენ ლაიქს ავიდა ოღონდ სურვილ მართლა რამდენზე არის ბოლოს რომელი დავდეთ ის ხო XP ფერმერო გავაკეთეთ კი არა რაცო ის სოფლელების ფერმერი აჰო ეგ ვიდეო მე მგონი 150 ლაიქს არის, მაგრამ XP ფერმერო გავაკეთეთ ის არის 360 ლაიქს. 381 ლაიქს ზუსტად. იგეთან ხო. დაგდე ერთი თხოვ რა. ვიდი. აუჩ. დაგდო. ვარობდი. აუ, ერთი დაგდე. არა. არა გდე. თუ დაგიგდებს ერთს, მასკე მითხარი და მომეგრე. აქედაც არაფერია. ო, საიდან მოვიდი აღარ ვახ. აქედან. აღარ ისპავნებიან იმენა ჩემთან. მოდი პაპასთან, შენ მაინც დააგდე რა. ჟოლოსფერის რა არ გვიდა ლუკა? ხეო თუ რა ჟოლოსფერი. მაგას მე ავიღებ, კაც ჯერ სკელეტონები მოკალ. არ მიგდებს იმენა ხო მაროდიურობას. ой, ვერამდენია. შენთან არიანე? შენთან არიან? ესად ვაფერებ. ერთი ორდო. დამიგდო ლუკა. აია. ერთი გვაქვს. აშიში ჩოჩიოთ რას. მოდი დამიგდე. სადა ხარ ბრატ? იქა ვარ ხო იცის ჩერდები რო არ შევორტმული. მოვდივარ. მოგონება ის ჩატარო ის ზორჩის მიმოჩა. აუ აქ ჩაკეტილი მქონია და თურმე რამდენი ისაა ბიჭო. მაინც მოვალი ხარ. ერთი წუთი მოკლეს. ხო. აუ ბიჭო რამდენი ჯოხი დააგდო იმ რათი. ის რა. გასაგებლა რა თქონდეს რა ხვდები პოსტა რა. აქეთ მეც ვიყავ. ჯო შალკერებში ხო არა გვაქვს ერთ წუთი. მე არა მაქვს. მე არა მაქვს ბრატ, აჰა. მე მაქვს შეხი არჩევანტი მაგახსენე მე იმიტომ რომ მაშინ რომ დამიგდო და ვეღარ პოულობ სახში აღარა გვაქვს. ეთყობა გააქრეთ მო შენა. არ ეს ის სპაუნერია დგე. ბლეიზის იქნება. ცოცხლოვანი რაო? ბლეიზ. გენდა თვალოს პაპიდა, აგერ არიან აი მოდი. ოი, აქ რა ხდება ბიჭო? აი, აქეთ კი პორტალის კი რომ გამოდივარ ეგრევე ისპავნება დავამუღავ. ბლეიზები და რამდენია? არა, გდებს ბიჭო, ერთი არ დამიგდო იმენ. ბიჭო, უკან გამოდი, აბა იმენ. მაგ ხავ შენ. კაი რა ხდება? ბრძოლო.
დააგდე რა. დააგდო. Atsaman. Artillerija me ora. Levi. Ღორ ზომბი აგეკი. Artillerija ვიყავი ზონა გამიგეთები. არ მოკვდე, ის არ წახვიდე ჩემგან შორს და გამოდი აქეთკენ წამოდი, ჩემს კენ წამოდი, პორტალის კენ წამოდი. და გადადი ვაფშე ესე. წამოვიდე. ამათი დებილი. თუ დააგდებს ხალხო დაგიბრუნდებით რა. თორე ძალიან გაიწელება ესე და უინტერესო გამოა. გამოა, ხო. აი მოდი. აი დააგდო კიდე. ეგა ორი ცალი გვაქვს. იტოლე პაპიდა და მომიდა. დააგდო აი, ერთი გვაქვს. სამი გვაქვს უკვე. ერთსაც დავასპაუნებ. ხო, ერთი ვიზერი ყავს უკვე. უნდა ვნახო რა, იქნება არია. უნდა იყოს წესი და სად გაქრა. ის რა უყავი ეს ტაფილო და რაღაცები წეღარონსკენი აიღე. თანამ დავიწოვე. გადმოდი მაშინ და ტაფილო არ ამიღია, მაგრამ კარტოფილი აღარა. აი აუ იმასო, სანამ იმას მოვკლავთ. ვიზერს, იმას ხოლებს გავამრავლებ. მოდი ხარ შენ? აუ მარტო ტაფილო წამოვიღე, ამაგარიო არჩი. მოდი თაბაგი შე. ჰა? კარტოფილი მოგცე? მოდი ხოლმე. გადაიხო. კარტოფილი მათან. არა, კარტოფილი არ გვინდა. ხორბალი გვინდა და ის ბალახი. ბალახი? ო, ის ხორბლის თესლი. ხორბალიც მოხავი. მოიტა ხო. ხორბალი გვინდა. ის მარტო ღორები გავამრავლე არ იყო. რამდენი თხარია ბიჭო. რომ ხვალ ის ცხრები გამამრავლე რა. არ მეყომე. თოს ტაფილოზე უდგებათ ამ ჩემთვის რა. ქათმები რამდენი არის? იდი უბერეთ. მე რუსებში მიდოდი. ელონ მასკის შვილი ვარ და მოდარი. შენ აღარ გინდა? დაკვაყოფილდნენ ესენი, აღარ მგონი. იდი უბერეთ ქათმებო. რამდენი არის ამ ბიჭო სათხარე? დაუ გვერდზე ყანაში. მოდი აბა ერთი წუთი ფერმაში. ფერმა კი არა, ბოსელში. რამე დავარქვათ სახელი ამას, თორე ბოსელს რო ეძახით ვითრგუნე. ой მართა ხო, წინა ვიდეოში, კარჩე, ნიკა რო დაფრინავდა ელიტრით, რაღაცნაირად გაიბაგა რა. და ხო უნდა დაწვეს ელიტრით რო დაფრინავ. და ესე დაფრინავდა. და ხალხი წერდა მაგაზე კრეატივში არის და კრეატივშიო და ავი თან კომენტარია დავწერე აუპინე მაინც წერდა ხალხი და რო იცოდეთ ისე იბაგება ხოლმე ხანდახან ესა და ესე არ წვება ხოლმე და დავდაყირა მინდის რა და არანაირი კრეატივში არის აი მიდი ცხრები გამრავლე და მე მამდე შვილს გავაკეთებ ჩემთვის და წავედით ბარადე არტყმანდა სინ ისრები სადაა ფერმაში მობების მობების კი არა მაგრამ ისრები არ გვაქვს ხო არა მაგარია სასრულო წიგნი უნდა და ყავი გვაქვს მე ვნახე იგნები მინდა აუ სასრულო კარგი შენ ხო გაქვს შვილი მაგრამ მეც მინდა კარგი დავითრევ ხალხო როგორმე უსასრულობას და დაგიბრუნდებით ეგა ძლივს იმენა ვიშოვეთ ძმაო აგე ხო სულ შენი შოვე ამურამე კაი ადგილი ვიპოვოთ და ჩავთხარ კაი ადგილის პოვნა რა თქმა უნდა ისე ამ აქეთ გამომყევი ბიჭო კი ჩამოგაგდო აქიდან ამ აქ ჩავთხარ არა მეც გაგპურთხნო შენ აი აქ მოდი რა აი აქ ჩავიდეთ აი ესე ჩამოდი შენ აქეთ ხარ ეს რა მეც ჩავიდე აქეთ მოიცა აქეთ ხარ ეს მეთქი ამოდი სამო ვაფშე რა გიდა ბიჭო აქ ის დიდი მაღაროა რო აი დავასწავლო არა კაცო მაღაროში რა უნდა უნდა გავთხარ აი ესე ჩადი გეტყვი ხლა 40 სიღრმემდე რა ჩადი ეგრე კიბები ჩათხარ ხო იცი როგორც უნდა ჩათავ მართლა არის ის რანაირად ათხრის ეს ჩემის
on them all. Fucking around, not to brain, no. I ain't tryna tell you what to do, we're tryna play cool. Baby, I ain't playing by the rules. Everything look better with the view. Oh my God, why is Shawty tryna test me? To turn up in the back of the jet stream. Can be careful, she trying to arrest me. Lying to impress me, dying to forget me. I can keep singing all of my songs for ya. You keep on ringing, it goes on and on. Ay ikitgene. Ikitgen gayet tore. Hadi. Oni ez bloki უნდა, ეხა თუ არ დაისპავნა, fail, მაგრამ მოიცაკი. ესე. 1 2 3 ვა! არის როლო ჯერე აზრი არ აქვს, ეს შილდი მოიძროს. შილდი კი არა, HP აიმატოს ბოლომდე და მე. აი, ხა წავიდა. ეს როლი, შვილისა. მოგვკლა. უჩევი. რატომ იხვედი ეგე ახლოს? მალე ჩამოდი აქ, სადაც იყავ. მე მოვკლავ ამას. მე რა ვიცი, სად არის, არ ვიცი ხო. საითაც წამოვედით. აუ, როგორ ლეწავს ბლოკებში. ვა. ოი! ოი მე არ უნდა მექნა ეს. რა დებილიო. და ორ ბლოკზე უნდა გაგვეთხარა, მაგრამ არ ვშტო. აი მატე HP. აი, ამდენი შილდი გაქვს. ნეიხანი უნდა იყო გაშილდული, და რომ არ მესროლო. ნუ ეგ ყოველ ამ ჩემის ჩასასრულს ამას. ვინე? და გაშეშტა. ვა. აუ სტეიქს რატო ვჭამ ჩემი ამ საათში ერთხელი მატებს HP-ს. აუ ებოლო. მარცხნივ წამოდი და იპოვი. აიო, შემოდი, გონია. უკვე მოკალია ჩემ ფეხებად მინდა მოსვლა. არ მომიკლა ჯერ. შენი ნივთები ხო უნდა აიო. ნახევარზე არის და მგონი იმატებს HP-ს. აუ როგორ მოკვდიჩ. იმენა ტრაქში შეუდო. გადი უცებ გაიდე რა შეიძლება არ მოკლას. გადი უცებ, გაირბინე. გაირბინე მალე. აუ, რა ხარ გიჟივით არის. მოდი ისე. მე გამოვიკიდე მაინც. აი, შენი. არ შევა. აი ჩემზე არ. მალე ქენი ნიკა. და შემოდი უცებ, ოღონდ მეორე მხარს, აქეთ ხარიც არ შემომიძვრე. დავიჯო. მანდედან არ დაუწყოს როლა. ანუ აგიხევს თავს, ვიჯო, რა რატო? გამოახეთ. ვაი მე ელიტრამაცია, მეც მაგარი ვარ ჩემ. აი ეხა ეს როლი შვილდი. აუ კიდე გაიშილდა. მოიცა ჯერ ტყუიათ ეს. არის როლი ჯერ. ვა შილი. თავებს მისვლის. ზევი დაიდგი ბლოკია, ორ ბლოკზე იყავი სიმაღლეზე. თორე გამოვიდა. იდე მიდგა ამ აუ პირველად უნდები ამდენი ხანი ჩემი ამის მოკლას. მოდი ხმალი თე. ფლით მოდი. იდი. მოგდა? ეგა. სადა ეხა ის თვალი? თვალი. შეხორჭან. ვარდი. მე მაქვს. ვარდი მე მაქვს. ეგა, აქ არის. აგე? გამოიხედე. ვარსკვლავია, შეძლებიო. ვარსკვლავი არა, ნეზერის ხო ნეზერი ხო. აი წამო ეხა ბიკონი გავაკეთოთ. რამდენი რამდენი ქობუსტოუნი მაქვს, ბიჭო. ჩიჩქნა. აქ კიდე კუდები. სულ ფერმა არის, აგერ უნდა. ყინები იმედია გვაქვს საკმარისი. დო გავაკეთოთ ბიკონი. სად გავაკეთოთ რამე ადგილი მოიფიქრე? რა იმედია გვაქვს საკმარისი, ახლა არ გაგინო. გვაკლდა ერთი სტაკი ბლოკები. მაგიტო ვიძახ. მე გაგინებ ხა. ნახო აბარ ყინა რამდენი გვაქვს. აუ გადაიტენა ბიჭო, ამას უყურე, მოდი ერთ წუთი. შეხედე.
ჩენი ბრალია, ბრალ, ხო გითხარი, ამოიღე, აღარ იღებს, აჰა. ჩემი. ეს ვარდი სადავთეს, მიდავდავთ საზამი. აი, სახლის შემოსასვლელში კარებთ. ამ კუდარი რო ლოკები იქნება. აუ, გვეყოფა კი არა, დაჟე მეორე ბიკონსაც გავაკეთებ. რამდენი 9-9-ზე უნდა მგონი თუ. სად გავაკეთოთ, ლუკა, ამოდი ამას შეხე. ვარდს. ვიცი, აქ გავაკეთოთ. ხო, რა საჭიროა. ცოტა მაქვს მის. აუ, იმენა საფერმეთში კი არა, საღორეთში წავიდა, ვერ მოკლა. აი ესე გავაკეთე. გაიცი. მალე მეორესაც გავაკეთებ. რამდენი ბლოკი არის 1 2 6 7 8 გონი სტორით ვაკეთებ, აღარ მახსოვს. ეგა, მოდი აჰა გავმორჩოთ. არ შეგერგოს მეთქი, ხო გითხარი ერთ, არა. საკეთებ შენი დამპროექტებელი. ერთი კიდე უნდა სიმაღლე. ეგა. კაი ბიჭო, კაი. ვიკი კიდე ხოდა დედა, დავარ. ქარაქტერებზე თოკები არ მოქმედებს, თორე მიგაბავდია ეს. მიდი არ ჭერეთ ის მოიტანა შუშა. როგორ კეთდება მოიცა არ მახსოვს. მიწანი შუშა გინდა. მიწანი შუშა მოიტანა არ ვინდა. შუშა და ოფსიდიანი მინდა. შუშა, ოფსიდიანი არ გვაქვს. წანე. ოფსიდიანი არ გვაქვს. ავედით ოფსიდიანზე. ლავა გვინდა სადმე წავ. ნათელაი ვარდები. ლუკას შევვარდები. ბიჭო! ბრა. რკინის ფერმისკოვით, რკინის ფერმასთან მოდი მალე. ამა თუ ყოლ, დაბლ დაიხ. ვის ბრა? ის. ვაიმე. აპოკალიფსია ამათი. აუ, ჩემი. მიდი. რასულია ახდება ბიჭო პირველად დავინახე ესეთი რა ესე და ესე ეგა ინა რა დავადოთ აქ რაღა უნდა მე მომედამაწერინე ის სახელი ახელი ახს უნდა დააწერა ეკონას მომისმენ რა დავადოთ ისა სწრაფად რო ვირბინოთ, სწრაფად რო დავამტრიოთ, დაცვა თუ მაღლახტომა. თუ ძალა, მაღლახტომა, ხო? სიჩქარე. სიჩქარე არ ვარ, რეზოლუცია იწელება მე, ტომა იყოს რა და მე კიდე გავაკეთოთ ახალი. კიდე გავაკეთოთ ახალი ბიკონი. ვაფშე ესე რო გავაკეთოთ აი ეს გვერდზე რომ მივადგათ. სამუდამო არის, ხო, სამუდამო არის. გვერდზე რომ მივადგათ ესე. მომწონს ეს ჰაიშიო დავხტო და როგორ სასტრო დავტა. რა კაია. აიწება. ესე არის მოქმედებს. მაგრამ ის არა გვაქვს. აქვია თვალი. ახალი ის ბიკონი რო გავაკეთო. რეგენერაცია სათუ არ გვაქვს ეს. ან რეგენერაცია უნდა დადო, ან მაღალი ხტომა რა, ორივეს ერთად. გავაკეთოთ მე ბიკონი ბევრი და ყველაფერი გვექნება კაც. ოღონდ ეს უნდა გადავაადგილოთ სხვაგან მე, თორე სულ უნდა გავაკეთოთ, მოიცა 4 5 6 ბიკონი უნდა გავაკეთოთ სულ. აი დავამშვიდობოთ მოდი რა. მოკლედ ხალხო დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ უეჭველი და ლაიქეთ, იმე რეკორდები მოხსნათ, 400 ლაიქზე ავიდეთ და კიდე ხო დავამატებ შემდეგი ეპიზოდიდან რენდომ კომენტარებს. ამ ვიდეოში დააკომენტარეთ და შემდეგ ვიდეოში შეიძლება თქვენი კომენტარი გამოჩნდეს რა, რენდომით ავარჩევ. აპლიკაცია თუ რაღაც არ მახსოვს სახელი მე ვიპოვი. როგორც და ვიდეოს დასაწყისში. დააკომენტარეთ რამე და შეიძლება შემდეგ ვიდეოში გამოჩნდეთ რა. Hey, shit!